Gözden açabiliyor. Navodeni bir kantorlu arasan durumu organizasyonu bir laktan okumadası torbit bu ikneba Kreskiye Şepçevi prinsipi şefinde arasan durumu organizasyonu yaptan varsa da arasan durumu organizasyonu bir problem istiyoruz. Bu kadar sakatoloji da bir çözümü şartısı prenomaşı yıldız demokratiyada demokratiyada prinsipi kanıtlarında buna minatörü.
ποτέ, δεν πέντε ποτέ χώρο να πέντε σαν το ΑΕΣΕ και είστε στο σχολείο. Ჩვენი მოთხოვნა ის რომ გაითვალისწინონ ქვეყანაში იმ რამოდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციის გარდა არსებობს 1800-მდე დარეგისტრირებული. Ну, ყოველ შემთხვევაში ყველას ყველასაც თუ არ გაითვალისწინებს, რაღაცა პროცენტული მაჩვენებელი მაინც ხომ უნდა. არასამთავრობო ორგანიზაციების რა? მომართვა. ვისაუბრებთ? შეხვედრა. შეხვედრა გასაუბრებთ. Да, შეხვედრა გასაუბრებთ. Ну, я знаю, что ჩვენი შეთავაზება იქნება, წინადადებები იქნება რაღაცის სახელმწიფოებრივი საკითხებთან დაკავშირებით და ეს პრობლემა. ეხლა მხოლოდ რა არასამთავრობო ორგანიზაციის აზრი გაითვალისწინეს საკითხებთან დაკავშირებით. Сахетი ბებრივი საკითხებთან დაკავშირებით.